ბოლოკლევებით ევროპის ქვეყნებში გაზრდილია ბავშვთა სიღარიბის მაჩვენებელი. საქართველოში კი დინამიკა შეიცვალა და ბავშვთა სიღარიბის მაჩვენებელი შემცირდა. ფაქტ-მეტრის დასკვნით დავით სერგეენკოს ეს განცხადება არის მეტწილად მცდარი. საქართველოში ბავშვთა სიღარიბის შესახებ კვლევას გაეროს ბავშვთა ფონდი იუნისეფი ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ატარებს. სწორედ მათ მონაცემებზე დაყრდნობით გავაანალიზეთ ქვეყანაში ბავშვთა სიღარიბის კუთხით არსებული მდგომარეობა. UNICEF-ის ბოლო კვლევა 2013 წლის მონაცემებს ასახავს, რომლის თანახმადაც საქართველოში სიღარიბის ზღვარს მიყვა მყოფი ბავშვების რაოდენობა 2%-ით არის გაზრდილი და 27%-ს შეადგენს. თუმცა ბავშვთა უკიდურესი სიღარიბის მაჩვენებელი 9.4%-დან 6%-ამდე არის შემცირებული. საქართველოში უკიდურეს სიღარიბეში 50,000 ბავშვი ცხოვრობს და მათი დღიური მოხმარება 2 ლარზე ნაკლებია. სიღარიბის ზღვარს მიყვა კი 225,000 ბავშვი იმყოფება და ისინი დღეში 4 ლარსა და 50 თეთრზე ნაკლებს მოიხმარენ. ჯანდაცვის მინისტრმა განცხადებაში ხაზი გაუსვა, რომ ბავშვთა სიღარიბის მაჩვენებლის დინამიკა 2013 წელს შემცირებისკენ შეიცვალა. იუნისეფის მონაცემებით 2011 წელს შემცირდა ბავშვთა როგორც ზოგადი, ასევე უკიდურესი სიღარიბე. 2013 წელს კი ბავშვთა სიღარიბის ზოგადი მაჩვენებელი გაიზარდა, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვთა უკიდურესი სიღარიბე შემცირდა. მინისტრმა თავის განცხადებაში ასევე აღნიშნა, რომ ევროპის ქვეყნებში ბავშვთა სიღარიბე იზრდება. ევროსტატის მონაცემებით, ევროკავშირში ბავშვებში სიღარიბის რისკის მაჩვენებელი 2009 წლიდან 2012 წლის ჩათვლით მართლაც იზრდებოდა. 2013 წელს კი ეს მაჩვენებელი მცირედით შემცირდა. ევროპის ქვეყნების უმრავლესობაში სიღარიბის რისკის წინაშე მყოფი ბავშვების რაოდენობა მცირდება, თუმცა ზოგიერთ ქვეყნებში ბავშვთა სიღარიბის რისკების ზრდა კვლავ შეინიშნება. მიუხედავად იმისა, რომ ევროპის ქვეყნებში სიღარიბის რისკის წინაშე ბავშვთა საკმაოდ მაღალი პროცენტია, მისი შედარება საქართველოსთან არამართებულია, რადგან ფარდობითი სიღარიბე საშუალო მოხმარებით განისაზღვრება. ევროპის ქვეყნებში კი საშუალო მოხმარება გაცილებით მაღალია ვიდრე ჩვენს ქვეყანაში. ბავშვთა სიღარიბე ქვეყანაში კვლავ მწვავე პრობლემად რჩება და მინისტრის განცხადებისგან განსხვავებით, ბავშვთა ზოგადი სიღარიბის მაჩვენებელი UNICEF-ის ბოლო კვლევის თანახმად ზრდის ტენდენციით ხასიათდება.